საქართველოს პირველმა არხმა დღეს ჭადრაკის მსოფლიო ლეგენდას ნონა გაფრინდაშვილს უმასპინძლა. ქართველი მოჭადრაკე მსოფლიო ტურნეს ფარგლებში რამდენიმე ქვეყანაში აპირებს გამგზავრებას და ჭადრაკის გულშემატკივრებთან შეხვედრების გამართვას. ნონა გაფრინდაშვილი ამ ტურნეს ფარგლებში უკვე იმყოფებოდა იტალიაში. ლეგენდარული მოჭადრაკე დღეს პირველ არხს ეწვია ჩვენს თანამშრომლებს სერიის ფარგლებში მსოფლიო ხუთგზის ჩემპიონთან ჭადრაკის თამაშის შესაძლებლობა ჰქონდათ. Ძალიან დიდ პატივს ჩემ პირველ არხს და ეს ჩემი საჩუქარი იყო ამ არხისადმი ჩემი პატივისცემის გამოხატვა და ძალიან კარგია თვითონ ბავშვებისთვის ყველასთვის იმ ასეთი ღონისძიებები რო ხდება თან ახალი წელი მოდის ყველას ვუსურებ რა თქმა უნდა კარგ შობა ახალ წელს ნაცვლავარია მშვიდობას კეთილდღეობას ოჯახებში და ამ ბავშვებს რომელსაც ხედა თუნდაც ამ ბავშვებიდან ერთმა რომ იყოს ჭადრაკს ხელი და ასე ვთქვათ, წარმატებას მიაღწევს ის საქმე. ფიქრობ, რომ ნამდვილად ისტორიული დღეა პირველი არხისთვის, რადგან ქართული სპორტის ლეგენდა ნონა გაფრინდაშვილი სტუმრობს პირველ არხს. მისი პროექტის ფარგლებში ის შეხვდება პირველი არხის თანამშრომლებს და მის შვილებს, მათ შვილებს და ეს ერთგვარი საახალწლის სიურპრიზია ჩვენთვის. ჩვენც მივიღეთ ეს საჩუქარი და ჩვენი მხრიდან ახალ წელს მოულოცავთ ჩვენ მაყურებელს და ამ ძალიან საინტერესო ტურნირით გავილამაზებთ დღეს. ძალიან შთამბეჭდავი შეხვედრა იყო. ემოციები თვარ დაატვირთული და დარწმუნებული ვარ რომ მთელი ცხოვრება ეს ემოციები გამყვება და ასევე ორმაგად ბედნიერები ვართ რადგან მან გაგვიმხილა რომ ყველაზე მეტად მოსწონს ჩვენი არხი და არის ჩვენი არხის მაყურებელი